კაიროს უშიშროების საბჭომ ღაზაში წესხლის დაუقონებლივ შეწყვეტის მოთხონის შესახებ რეზოლუცია მიიღო. დოკუმენტი მოითხოვს ჰამასის მიერ მთელად აყვანილ ისრაელის მოქალაქეების დაუقონებლივ გათავისუფლებას. კაირო ასევე მოითხოვს კონფლიქტის ორი მხარემ შეწყვიტოს წესხლი მუსლიმთა წმინდა დღის რამადანის განმავლობაში და უზრუნველყოს სექტორისთვის ჰუმანიტარული დახმარების მიღება. საბჭოს 14 მარტს წარმა მხარი დაუჭერა ათ არჩეული წევრის მიერ შეთავაზებულ დადგენილებას. მართალია, ტექს არ ეთანხმება შეერთებული შტატები, რადგან ტექსში ჰამასი დაგმობილი არა, ამიტომ კენჭისყრაში მონაწილეობისგან თავი შეიკავა. მეორემხრივ რუსეთის ხარეთ ძილოფ ცეცხლის შეწყვეტაზე სიტყვა მძიმევის დამატებას, რაც უარყოფილი იქნა. წინა აშშ-ს მიერ შექმნილი რეზოლუცია ჩენეთისა და რუსეთის მიერ დაბლოკილი იყო. ისრაელი მოელოდა, რომ ამ რეზოლუციას ვეტოს დაადებდა შეერთებული შტატები. ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ პოზიციიდან გადახევას უწოდებს შერტებული შტატების სანქციებს. ნეთანიაჰუ აღნიშნავს, ციტირებ, ეს გადაצუტილება ომის დაწყების შემდეგ უშიშროების საფწოში შერტებული შტატების თამამდაერული პოზიციიდან აშკარა გადახევას წარმოადგენს. და ჰამას იმეც აზглеვს, რომ სარტაშეროზო ზეწოლა მათ ჩვენ ძევნების გათავისუფლების გარშე ცეცხლის შეწყვეტის მიღწევას საშუალებას მისცემს. صورت اماтом اسرایلیس خارم gadaquta arga egzavna delegatsia shertebul shtatabshi razes tetris sakhel spikeri jon kirbim ganatskhada chuen zalyan imet gatsvrebulu vart rom isini vashingtonshi art chamouvidnen rata rafashi operatsiis efekturi alternativebis shesakhm nishnolovani saubari khonoda paralelot israelis tavdotvis ministri ioav galanti atskhadeps <muchos> <muchos> Israelis araks moraluli ufleba sheatsheros Gazashio me vidre qola mdzevali saxshi ar dabrundeba. Amis paralelios sherteblu shtatebis sazghavo zalebi uakhloodeba Gazas, rata sheitanos humanitariuli dakhmareba. Donald Trumpitski atskhadets rom 7 oktyobris tavdaskhmis shemdeg Israelis analogiuri reaktsia ikneboda, magram akhla Israeli karga sartashoriso mkhardajeras da unda daasros ome Gazash. შეგახსენებთ, რომ წინა ომში შეرتებული შტატები ერთპირველად უჭერდა მხარს ისრაელს და გაეროშე ვეტოს ადებდა ყველა იმ გადაწყვეტილებას, რაც მოითხოვდა ისრაელისგან სრული სხვა სამშვიდობოქმედებას. დღეს კი სიტუაცი რადიკალურად და შეცვლილია. დასანოთის გეოპოლიტიკური უკან დახევა შეიძლება უწოდოთ იმას, თუ რა ხდება ახლო აღმოსავლეთში. რკი ადრე შეერთებული შტატები ისრაელ-პალესტინის დაპირისპირებაში საერთაშორისო საზოგადოების აზرس არ ითვალისწინებდა, დღეს შეერთებულ შტატებს მოუწია საერთაშორისო საზოგადოების აზრის გათვალისწინება. ამის გარდა ჩვენ თვით საინფორმაციო ომის დინამიკას დავაკვირდებით, ნახავთ რომテრორისტული აქტი შემდგ საერთაშორისო საზოგადოება ისრაელის მხარეს იდგა, მაგრამ ღაზის სექტორში დაწყებული ომის შემდეგ პირიქით საერთაშორისო საზოგადოება აშკარად პროპალესტინური განწყობების გახდა. ასე შეიძლება არაბული პოლიტიკა. არაბული ინვესტიციები დასავლურ სპორტულ აკადემიურ და საზოგადოებრივ სფეროში გაზრდა პროარაბული განწყობები. აშკარაა, არაბებმა ძისტავს ძალიან ბევრი რამ და დღეს არაბები სამინფორმაციო ომში უგებენ ებრაელებს. ამის გარდა ახალი геоპოლიტიკური წესრიგი, ესეც სრულ დომინაციას ისრაელის უკვე აღარ მისცემს. გამოჩნდა მონსტრები, ჩინეთისა და რუსეთის სახეები, რომლებიც თავიან წესრიგს დააუბრობენ. ეს ახალი რეალობა მოითხოვს ახალ აზროვნების სტილს. ახალ წესრიგზე ფეხის აყოლოს. ისრაცაც მოუწევს აწის გაითვალისწინოს საერთაშორისო საზოგადოების განწყობები და აღარ იმოქმედებს ისე ხისტად, როგორც მოქმედებდა აქამდე. ეს ახალი გეოპოლიტიკა ქმნის ბალანსის ახალ სისტემას, რომელშიც შეიძლება ვიღაც შეეწიროს, მაგრამ მეორე მხრივ, ყველა მხარეს ექნება შეზღუდვა, თავის მოქმედებებში და დაჯერდება საერთაშორისო ლეგიტიმაცია. სამყარო იცვლება და მასთან ერთად ჩვენი აზროვნებაც უნდა შეიცვალოს.